მოგესალმები ძვირფასო გულშემატკივრებო. ახალი სპორტის სასახლიდან, სადაც ფუტზალის ლიგის მე-15 ტურის ბოლო შეხვედრა, დღის ბოლო შეხვედრა გამართება, სადაც ილიაუნი შეხვდება PSP-ს. და PSP-სთვის ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრაა, გამარჯვების შემთხვევაში PSP მოახერხებს და გავა პლეი-ოფში, ნახევარფინალში ფუტზალის ლიგისა და შეხვდება თესეუს. საბოლოოდ უკვე ბუდით არის PSP-ს მეკარე გიორგი ვეშაპიძე. კოპლატაძე, სვანიძე. სხვათა შორის ერთი ფრი აქვს. ნახე ეს დარტყმა, ნახე დაბულაძე მითამაშე ძალიან კარგად, გიორგი ზუნტუროვი ცდილობდა მისი კარის აღებას. ჩიტიძე, თოლორდავა, გვაზავა. შეიძლება უკვე აქ დარტყმაზე ფიქრი. გვაზავას დარტყმა და ეშაპიძე თამაშობს. აქ კარგად გოგი ჩაიშვილის დარტყმა და აბულაძე მითამაშა უკვე ამ ეპიზოდში ყურადღებით კუთხური. სადა შეტევაში წასვლა ზუნტუროვი. მან ერთხელ უკვე მოსინჯა ძალების შორიდან, ახლა მეორე ჯერ დაარტყა და ისევ აბულაძეა ყურადღებით. ბურთი და გოგიჩაიშვილი მოაწყვის კუთხურს. სვანიძეა იქ თავისუფალში. არა, ლომიძის მარცხლებით გააკეთა პასი გოგიჩაიშვილმა და წამოვიდა ელიაუნის კონტრშეტევა და ძალიან სახიფათოა მათი შეტევები. ხშირად გადადიან უკვე მეტოქის ნახევარზე, აქ შეიძლება ანგარიშის გახსნა და სულ ცოტა დააყდა მაჩიტიძეს აქ გოლის გატანამდე. მაჩიტიძეს, რომელსაც 3 გოლი აქვს მიმდინარე სეზონში ფუტბოლის ლიგაში და თავისი გუნდის შემადგენლობაში ამ კუთხით საუკეთესო, ახლა შეეძლო მე-4 გაეტანა. ინახეთ ეს ეპიზოდი. კურტანიძე, ასაშვილი და ასაშვილი ძალიან კარგი დარტყმა მარჯვენა ფეხით მარცხენა ფლანგიდან და სულ ცოტა დააყდა მაჩიტიძეს. ყოჟა. კარგი პასი ძალიან, რა კარგი შეტევა გამოვიდა და ხარატიშვილი თავადაპირებს დაგურგვინებას. ოხრა კარგი პასი იყო ხარატიშვილის მხრიდან გაკეთებული, აქაც არაფერი დაეწუნებოდა გვაზავას ამ გადაცემას, თუმცა უდნავ ძლიერი იყო მაჩიტიძის მიმართულებით გაკეთებული ეს პასი. აი ამ პასზე საუბრობ, რომელსაც თან ფეხებს შორის გაუძრინა იქ კურტანიძეს. საბოლოოდ ზუნტუროვი. გოგიჩაიშვილი. ზუნტუროვი. სვანიძე, შეიძლება დარტყმა, დარტყმა აბულაძე კარშია. შვენი რად ითამაშა აქ ალექსანდრე აბულაძემ კოპლატაძე. ურთით ახლა PSP-ა კოპლატაძე. გოგიჩაიშვილი. დარტყა ძალიან ძლიერად, მაგრამ აბულაძე დახვდა ამ დარტყმას კარგად. გუნდის მწვრთნელი მთავარი გახლავთ ბესი კარველაძე. რაც შეეხება არბიტრებს, ჯერ ზუნტროვის ეს დარტყმა ვნახოთ და ეს მცდელობა PSP-ს მხრიდან გოლის გატანისა, მაჩიძე თამაშობს აქ ყურადღებით. ამ ანგარიშის ხილვა არასდროს არ არის სასურველი. ნახოთ დღეს რა და როგორ იქნება განსაკუთრებით PSP-ს, რა თქმა უნდა. ეს არ უნდა კოპლატაძე და აქ იყო შანსი, რომ გასულიყო პირველი გოლი დღევანდელ შეხვედრაში. გადარჩა აქ ილიაუნი, კოპლატაძე ახლოს იყო. თავისი გუნდი გაიყვანა წინ. კარგად ითამაშა, ბოლომდე იბრძოლა, მერე აფციაური ძალიან კარგი პასი და გადარჩა ილიაუნი. აფციაურის დარტყმა და აქაც გადარჩა ილიაუნი. კონცენტრაციით შეუტევს. თოლორდავა. მაჩიტიძე. მაღალი პრესინგი PSP-ს შესრულებით მაჩიტიძე. ასაშვილი, კარგი პასი მაჩიტიძე, დარტყმა და წინ გადის ილიაუნი. 1-0 და PSP-ს ახლა უკვე 2 გოლი სჭირდება იმისთვის, რომ ნახევარ ფინალში გავიდეს. საბა მაჩიტიძემ სეზონში თავისი მე-4 გოლი გაიტანა, რითაც ისედაც იყო საუკეთესო მეგოლე. 3 გოლი ჰქონდა გატანილი და ახლა კიდევ ერთი დაამატა ამ რაოდენობას გოლებისას. ეპიზოდი თქვენს ეკრანებზე. კედელი გაითამაშა აქ ასაშვილთან და 1-0. ეს რა თქმა უნდა უფრო საინტერესოს გახდის შეხვედრას. 0-0 აღარ გვექნება, რაც ჰქონდა ამ გუნდების შეხვედრაში. სატურინო ცხრილში ის 0, რომელიც არის. სვანიძე. ზუნტუროვი. შეიძლება დარტყმა, დარტყმა და აბულაძე ადგილზეა. 1-0. საღირაშვილი. თოლორდავა. ძალიან კარგი პასი 1-1-ზეა მეკარესთან საღირაშვილი და ყოჩაღ ვეშაპიძე. თუ PSP მოახერხებს და გავა ნახევარ ფინალში, ეს ეპიზოდი შეიძლება აღარ გაახსენდეს არავის, მაგრამ შეგიძლიათ დაიმახსოვროთ, რომ
რა მნიშვნელოვანი მოგერიება შემოგთავაზა ვეშაპიძემ აქ 2-0 რომ გახდარიყო ანგარიში ისედაც ჭირს PSP-ს გოლის გატანა და მეორე ფსიქოლოგიურად უფრო გოგი ჩაიშვილი ურტანიძე კარგი პასი დარტყმა გადაარჩინა ვეშაპიძემ ამ ეპიზოდში გუნდი ოხრა კარგად ითამაშა აქ PSP-ს მეკარემ Браво და მას ცირე დაზიანება აქვს. განმეორებით ნახავთ ჩვენ ამ ძალიან ეს ეპიზოდი კიდევ ერთხელ თქვენს ეკრანებზე. კურტაინძემ ჩაჭრა ეს პასი და შემდეგ იბრაგიმოვს გადააწოდა და მისი დარტყმა კი მოიგერია. მილიაუნის მერვე ნომერმა ლომიძე გოგი ჩაიშვილი შეიძლება დარტყმა დარტყმა აბულაძე გადაიღო და ლომიძის დარტყმა კი 13 ოქის კარს რა კარგი ეპიზოდი იყო და რა კარგი შანსი რა თქმა უნდა იმის გათვალისწინებით რომ თავად აღარ გაუშვებს ხარატიშვილი აფციაურის დარტყმა და გადარჩა ილიაუნი ყოჩაღაბულაძე აფციაურმა ითამაშა ყურადღებით მოატყუა მეტოქე შევიდა საჯარიმოში დარტყა და ვერ მოახერხა გოლის გატანა არადა მანამდე რა კარგად გააკეთა ყველაფერი გიორგი აფციაურმა დაზიანებაც მიიღო ამ ეპიზოდში. PSP და არც ერთი ილიაუნს არ მოუწოდებია. იყო აქ შანსი. სვანიძე აწვის. მოაწოდა დარტყმა და გადარჩა აქაც ილიაუნი. 10-15 წუთში გავარკვეთ. მაჩიტიძე 1-1-ზეა დარტყმა. ვეშაპიძე თამაშობს კვლავ დიდებულად. არა მე-15 კუთხურია ეს აქ წამოვიდა მაჩიტიძე მე-5 გოლის გასატანად სეზონში და ვერ გაიტანა და დაუტოვა შანსი PSP-ს ნახოთ PSP-ს იზამ შეტევაში მორიგი შეცდომა თოლორდავა მარცხნივ მაჩიტიძეა და მარჯვნივ იბრაგიმოვი მაჩიტიძის მორიგი მცდელობა ისევ კარგია ვეშაპიძე აქაც კარგია ვეშაპიძე მოკლედ თუ PSP გავა ვეშაპიძის დამსახურება იქნება ეს ნამდვილად ილიაუნის მოთამაშეების დარტყმები ძალიან ზუსტია ხოლმე რა კარგი იყო კოპლატაძე სვანიძე აქტიურობდა საბოლოო და აუტი ვეშაპიძე კოპლატაძე კარგი პასი აფციაური თავად აპირებს დაგვირგვინებას დაარტყა სულ ცოტა დააყლდა აქ ანგარიშის გათანაბრებამდე სატურნირო ცხრილის აუტსაიდერთან 4 ქულას კარგავს PSP რაც საბოლოო ჯამში შეიძლება აღმოჩნდეს თუ დაკარგავს რა თქმა უნდა არნებდებიან რა თქმა უნდა PSP-ს მოთამაშეები და დარჩენილ 4 წუთში ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის რომ აიღონ 3 ქულა რომელიც მათ ჭირდებათ იმისთვის რომ ნახევარფინალში გავიდნენ კოპლატაძის დარტყმა აბულაძე არა კარგი კუთხური არ გადის გოლი ილიაუნის კარში ხარატიშვილი გოგი ჩაიშვილის დარტყმა და არ არის გოლი გრძელდება მაშინ შეხვედრა კოპლატაძის დარტყმა და გოგი ჩაიშვილს ხარატიშვილი გოგი ჩაიშვილი ზუნტუროვი ოპლატაძის დარტყმა გადარჩა ილიაუნი. გოგი ჩაიშვილის გადაცემა ხარატიშვილი 3 წუთი რჩება. აქ ასაშვილის დარტყმა და გაიტანა გოლი ილიაუნმა 2-0. ეს რა თქმა უნდა თბილისის საქმეს აკეთებს. ეს ნიშნავს იმას, რომ PSP-ს ძალიან გაუჭირდება ამ დარჩენილ 3 წუთში. 3 გოლის გატანა 2-0 გადარჩა ილიაუნი დამატება და კუთხური ვერ მოახერხეს იმ რაოდენობის იმ მომენტების გამოყენება რომლებიც შექმნეს PSP-ს მოთამაშემა გოგი ჩაიშვილის დარტყმა და შემცირდა აქ ანგარიშის ხოვობა 2-1 და დრო არის აბავ ნახოთ აქ მოახდეს თუ არა PSP სასწაულს 2 გოლი აქვს გასატანი წუთ ნახევარში გოგი ჩაიშვილმა გაიტანა აქ
ვინიცის უმნიშვნელოვანესი გოლი, ნახეთ რა კარგად იმოქმედა აქ. მეექვსე ნომერმა კოპლატაძე. მისი დარტყმა აბულაძე აქ. ყურადღებით. ირკელია. გოგი ჩაიშვილი დარტყმა აბულაძე აქ, ძალიან კარგი. და გაიტანა გოლი აბულაძემ და 3-1. 3-1 აქ. უკვე რა თქმა უნდა წარმოუდგენელი ხდება PSP-სთვის. შეხვედრის მოგება აბულაძემ. მესამე გოლი გაიტანა PSP-ს კარში და ამით ფაქტობრივად გადაწყვიტა ბედი დღევანდელი შეხვედრისა. თბილისი შეხვდება TSE-ს, თუ კიდევ რაიმე სასწაული არ მოხდა ამ დარჩენილ წამების განმავლობაში. ასაშვილი და აუტოვა ბურთი მაჩიტიძეს, მისი დარტყმა და აქ კინაღამ მეოთხე გოლი გავიდა PSP-ს კარში. ძალიან დრამატული, საინტერესო თამაში გამოგვივიდა. თქვენთვის რეპორტაჟზე მუშაობდა ახალი სპორტის სასახლიდან კახალ ოსაბერიძე. მადლობთ.